სტიქიამ კიდევ ერთხელ დააზარალა აჭარის მაღალმთიანეთი. შუახევში ხუთი სოფელი გარესამყაროს კვლავ შემოვლითი გზით უკავშირდება. ადიდებულმა მდინარემ ის დროებითი ხიდი წაიღო, რომელიც რამდენიმე დღის წინ წყალდიდობისას დანგრეულის ნაცვლად ააგეს. მოსახლეობა უსაფრთხო ადგილზე გადაიყვანეს, თუმცა სტიქიის ზონაში სამუშაოების დაწყება უამინდობის გამო ვერ ხერხდება. Უჩამბის თემში შემავალი ხუთი სოფელი ცენტრთან დამაკავშირებელი ხიდის გარეშე კიდევ ერთხელ დარჩა. წაბლანა, ცინარეთი, ლაკლაკეთი, სამოლეთი და მოფრინეთი. ეს ის სოფლებია, სადაც მისვლა მხოლოდ შემოვლითი გზითაა შესაძლებელი. დღესდილით უხმა ნალექმა მდინარე გუდნის წყალი კიდევ ერთხელ აადიდა, რამაც დროებითი ხიდი წაიღო. სამაშველო ბრიგადებმა უსაფრთხო ადგილზე ხუთი ოჯახი უკვე გადაიყვანეს. ოთხი სოფელი დაახლოებით სოფელში მისასვლელი გზა ამ დროისათვის წაღებულია, მაგრამ თუ რაიმე ისეთი საგანგებო სიტუაცია თუ იქნება, გვაქვს ალტერნატიული მისასვლელი გზა სოფელ ცინარეთიდან მეჩხერეთის უბნიდან, რომლიდანაც შეგვიძლია, თუ გვეყოლება თემში ვთქვათ ავადმყოფი, მისი გადაყვანა რომ დროულად მოხდეს და მოხერხდეს. ერთ-ერთი დაზარალებული მამუკა თურმანიძეა. რამდენიმე დღის წინ სტიქია მას სათევზე მეურნეობა და სახნავ სათესი მიწა გაუნადგურა. დღესდილით ოჯახმა კვლავ მეზობელს შეაფარა თავი. ჩემი კუთვნილი საგანგებო ტერიტორია დამიზიანა, საცხოვრებელი ადგილი, სახნავი, საცელი ჭალები და ზარალი მოაყენა. ამას პლუს ჩემი ოჯახი კატასტროფულ მდგომარეობაშია, ჩემი სახლი. სამაშველო მევიდა ბრიგადამ და ჩემი ცოლშვილი მეზობელთან გადამიყვანა. გედევედი, ფიზიკურად აღარ იცხოვრება. იმიზე პატარა წვიმაზე გადმოდის უკვე, გზაში მოდის და საძირკველს უღებს ჩემს საცხოვრებელ სახლს. და ველოდები თავრობისგან დახმარებას. სტიქიის ზონაში დილიდან იმყოფებიან სამაშველო ჯგუფები და გამგეობის წარმომადგენლები, თუმცა სამუშაოების დაწყება ვერ ხერხდება. ადგილობრივები ხელისუფლებას დახმარებას თხოვენ. საშინელი მდგომარეობა. თქვენ თავრობას რომ რამენად აგვეხმაროს და ეს მოსახლეობა რამე დახმარება გაუწიოს. კალაპოტი აღა მისადგიში აღადგას, წლის ახალ აკეთებს ახალ კალაპოტებს დინარე. ძალიან საშიში მდგომარეობაა, მოსახლეობა გახიზნულია. შუახევის მუნიციპალიტეტის გამგებლის განცხადებით, გადაუღებელი წვიმის გამო სამუშაოების დაწყება შეუძლებელია. მიწის განმავლობაში აჭარაში მოსალოდნელია კოკისპირული წვიმები და ამინდის გაუარესება. ამისათვის ჩვენ ვღებულობთ ზომებს, რომ მოსახლეობა იყოს ინფორმირებული, რათა გავიყვანოს საფრთხისმცველი ადგილებიდან უსაფრთხო ადგილას და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, როცა გამოიდარებს და მდინარის დონე კალაპოტში დაიგრებს, შემდეგ აღვადგინოთ ინფრასტრუქტურა, რაც ამ შემთხვევაში გულისხმობს აქ კვლავაც დროებითი ხიდის აგებას. გამგეობაში 24 საათიან რეჟიმში მუშაობს საგანგებო შტაბი. მოქმედებს ცხელი ხაზი 0800 100 108.